Pekaodi Shariam shesazloa diplomatiuri statusi dakargos. Misi uxamsi ganzkhadebebi da khalebis mimart damokidebuleba partnioreps uquratqebot ar darchenia. Latviis parlamentis sagareo komitetis tavmjdomarem ukve mimarta kveqnis sagareo sakmeta saministros rata. Pekaodi Shariyas Latviis sapatio konsuli statusi sheuchertes. Amazem Holot, citatis autori, Sakartulos Parliament, Istseuri, Beka Odisharia, Arari, Spasuhism Gebeli. Ispasuhism Gebeli, Tavis, Sitwebzerum Levits, Tribunidan, Mystico Legebis, Parliamentis, Kalitz, Eurebis, Mimert Gamoigena. Textit, Salsahat, Amazer Zenida, Sazis Garia. Odisharia, Sakartuloshi, Latui, Sapatio Consulia. Piri Romosas, Latuia, Tavis, Armomadgen Lubas Andops. Asegagzeleba, Upatiucem Lubas Nishnaus. Esakmarizemet imizezia, imistus Romas, Sapatio Consuli, Statusi Chamo. Sau previda, ștetu psihomocțen, ne pasuh suageb mașina, tușen, acam de mit psihomocța, icreba sahel la guare mit hada imat i pasuh izgeblova una dat ghez, rogor șeile ba amadamianis, saer tot zogadat parlament și copna. Შეურაც ყოფილი განცხადებების ავტორი ბოდიშის მოხდის ნაცვლად დღეს ისევ ქალ დეპუტატს დაესხა თავს. ბექა ოდიშარია წყობიდან ამჯერად სალომე სამადაშვილის განცხადებამ გამოიყვანა, რომელმაც დეპუტატს გუშინდელი ქცევის გამო ნარკოტესტის ჩაბარება მოსთხოვა. ოდიშარია კი დისკრიმინაციული განცხადებების გამო არც პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებას აპირებს და მეტიც საჯაროდ გავრცელებული კადრების გამო თავს მთავარ არხს ესხმის. Tesaris Twili, Romelis, Tiraji Rebuliaris, Partiul Televiziebis Mier, Damoichene, Spec Tehnica Dagera, Itzhalze, Tsklis Dasaleva, Adamias Gasus, Radkonda, Kibaton, Pelașem Tchovaši, Mevtkuis, Radkuida, Pikroprom, Ešem Hirsebisakit Hirot. Odisharias უხამსი ქცევის გამო ბოდიში ვერც პარლამენტის თავმჯდომარისგან მოვისმინეთ, რომლის პირდაპირი მოვალეობაა მსგავსი სიტუაციების შესაფასებლად ეთიკის საბჭოს მოწვევა. Პაპუაშვილი გენდერული კვოტირების გაუქმების კანონპროექტის განხილვისას მხოლოდ იმით იყო დაკავებული, რომ კოლეგებს მიკროფონის გათიშვით ემუქრებოდა. Იძულებული იქნები გავთიშო, ამიტომ გუშინად ვცდილობდი, რომ არ ყოფილიყო ემოციური დისკუსია და ყოფილიყავით ამ პროექტის ფარგლებში. საკანონმდებლო ორგანოში კი ხმაურისა და ურთიერთდაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. დღესაც ქართული ოცნების დეპუტატები აქტიურობდნენ და თავს ქალ ოპოზიციონერ კოლეგებს ესმოდნენ. ოპოზიცია ბექა ოდიშარიას პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებისკენ მოუწოდებს. Აქ გამოჩნდა საერთოდ როგორ უყურებთ და საერთოდ როგორ აღიქვამთ საკუთარი ოჯახის წევრ ქალებს, საკუთარ თანაგუნდელ ქალებს, პარლამენტის თანამშრომელ ქალებს. Da zogadat kalebs am sazogadoebashi tkventvis ar aris damaqrinebeli tkven gagzomat am tkvenma tekstebma tkveni simagle da upro sorat simdable gazomat migachniat tu ara ro gushin am darbashi gaketebuli tsarmoudgeneli sheuratsqopeli ganzkhadebebi romelis movisminet tkveni kolegisgan ai megrelishvilisgan da bekha odishariasgan imsakhurabs tu ara imas ro am orma adamianma dges გაიარო შემოწმება ნარკოლოგიური. ბექა ოდიშარიას განცხადებებში პრობლემას ვერ ხედავს უმრავლესობის ლიდერი. მამუკა მდინარაძე თანაგუნდელს ასე ამართლებს. არ უცხრა არანაცვლის. ითხოვებით უცხრა დიტო სამხარაძეს ცხრებზე რაღაც. სახლში შეიძლება უარესი კონდეს ნათქვამ. ბექა ოდიშარია ჩვენს მიერ სხდომათა დარბაზში გადაღებულმა და გავრცელებულმა მასალამ წყობრიდან ისე გამოიყვანა, რომ მუშაობის პროცესში ჯერ ვიდეოებს გვიღებდა, შემდეგ კი თავს პერსონალურადაც დაგვესხა, პარტიულობაც დაგვაბრალა. ოდიშარიას ნათქვამში მუქარის ტონიც იგრძნობოდა. Ამედევნები, ნუ ამედევნები თორემ ხო მანდატური სამსახურს, რომ საერთოდ ამ არ თქვენ ისედაც არ იმსახურებთ. გაღიზიანება რატო გახსვეთ ამ ბექა პირადად შემს მიმართ მაინტერესებს ხო? ანუ რატომ გესმით? ამოხთ ახლა ვერ გავიგე. Დღეს მთავარ მარხმა გადაიღო კადრები, რომლითაც დასტურდება, რომ უმრავლესობამ კვოტირების გაუქმების კანონპროექტზე კენჭისყრისას რეგლამენტი დაარღვია. კენჭისყრების დროს დარბაზში ქართული ოცნების რადიკალური დაჯგუფების წევრი სოზარ სუბარის საერთოდ არ იმყოფებოდა და ხმა მის ნაცვლად თანაგუნდელებმა დააფიქსირეს. ასე შეიტანა ქართულმა ოცნებამ კანონში ცვლილებები და გენდერული კვოტირება გააუქმა.